Როგორ გადავიღოთ მაღალი ხარისხის ვიდეო და ტექნიკას აპარატურას და პროგრამას ხარო ჩემი ვიდეოები და სამონტაჟებლა. ეპიზოდის დასაწყისში, შუაშიც და ბოლოშიც მინდა თქვა ყველაზე მთავარი, რაც ფიქრობ აპარატურაზე უფრო მნიშვნელოვანია, ეს გახლავთ ჩიქ თავსი, იგივე კონტენტი, იგივე ვიდეოს შინაარსი, ყველაფერს ამ სამყაროში სულიერსაც, უსულოსაც, ხელოვნურსაც და ბუნებრისაც აქვს ორი შრე, ორი ძირითადი მახასიათებელი, ეს არის ფორმა და შინაარსი. ვიდეოს შემთხვევაში ფორმა არის ის, თუ რანაირად მიგვაქვს ჩვენი პროდუქტი მაყურებლამდე და შინაარსი თავად ის თავარი აზრი, რაც ჩიქ თავსი ის თავი სათქმელი, რასაც ამბობს ესა თუ ის ვიდეო. ბოლო პერიოდში მძინვარებს აზრი, რომ თავი შინაარსია და ფორმას ყოველთვის ეშველება, რასაც სიმართლე გითხრათ, მეც ვეთანხმები იუტუბერობის და ნებისმიერი სხვა საქმიანობის, მხოლოდ იმ ეტაპზე, როცა ჯერჯერობით მაინც ექსპერიმენტის, ანუ დამწყებ ფაზაში ხარ და როცა ჯერ ისევ ვცდილობ მიხვდე, როგორ აკეთო უფრო კარგად ის რისკეთებაც, ასევე თავის მხრივ კითხვის ნიშნის ქვეშა, გინდა თუ არა რომ საერთოდ აკეთო გრძელვადაში, იმიტომ რომ შეიძლება საერთოდ აღმოაჩინო, რომ საერთოდ აკდომებია ვიდეოების გადაღება და ტყუილად იყიდე აპარატურა, რომელიც საერთოდ არ არის ია. გაკვეთილი პირველი. დასაწყისში მომგებიანია მეტი ექსპერიმენტი და ნაკლები ფიქსაცია. თუ დამწყები ხარ ვიდეოს ხარისხი, რომელსაც ჩენი მობილური გაძლევს, რომლითაც ახლა ამ ვიდეოს უყურებ, სრულები საკმარისია, რომ ვიდეოების გადაღება დაიწყო. მოტოვლოგინგი სამწუხაროდ არც თუ ისე მომგებიანი საქმიანობა, თუ სხვა არხებს შევადარებს და ამის ორი მიზეზი აქვს. პირველი, წარმოების სირთულე, ანუ ჭირდება ძვირიანი აპარატურა და ძალიან ბევრი დროს მოითხოვს, და მეორე, ჩადებულ დროსთან და შრომასთან შედარებით ძარხის ზრდის სახით არც თუ ისე დიდია ხოლმე ჯილდო. და ამ ყველაფერს ემატება ისიც, რომ მსოფლიოს მოსახლეობიდან, რაც დღეს დაახლოებით 8 მილიარდია, შენ სენაზე, ანუ ქართულად, საუბრავს მხოლოდ 3.5 მილიონი ადამიანი, ანუ უდიდესი ნაწილი პოტენციური მაყურებლისა უკვე თავიდანვე ჩანასახშივე გამორიცხულია. და ეს ყველაფერი გასაკვირი არ არის, ზოგი სფერო ძალიან ნიშურია, მაგალითად თუ ავტომობილები, საზოგადოების საკმაოდ დიდ ნაწილს აინტერესებს, მოტოვებისადმი ინტერესი კაც შეიძლება მესამედი ან მეოთხედიც კი არ იყოს თუნდაც ავტომობილებთან მიმართებაში. მაგალითად მაკიაჟი, მდედრობით ის ქესის ძალიან ძალიან დიდი ფანბეისი ყავს და საკმაოდ დიდი რაოდენობა უყურებს, პოტენციური მაყურებელი ეგეთ თემატიკას, რაც ყოველდღიური მოხმარებისა რა თქმა უნდა მეტი ეყოლება, ვიდრე კარტერის პრაკლატკის განხილვას დიდი ბოდიში რუსული სიტყვისთვის. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ნიშური თემატიკისგან თავი შორს უნდა დაიჭიროთ. პირიქით შეუძლებელია რამე არ გაინტერესებდეს და მარტო იმიტომ აკეთო, რომ ბევრი ნახვის და სწრაფად YouTube-ის გაზრდის მეტი შანსი აქვს ამა თუ იმ სფეროს. პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ და დავიწყოთ იმით, თუ რა ტექნიკას ვიყენებ ჯამურად და რეალურად ყოველდღიურობაში რა არის ჩემი მთავარი იარაღი. GoPro Hero 11, GoPro Hero 7, Insta 360, Tascam-ის აუდიო რეკორდერი DR05, დრონი DJI Mini 2, USB კონვერტერი, რომელიც მაძლევს საშუალებას, რომ ხმა ჩავწერო პირდაპირ GoPro-ში, და თავად მიკროფონი, რა თქმა უნდა, რომ ხმის ჩაწერა შევძლოთ. პირდაპირ GoPro-თი ჩაწერილი ხმა პირველი, საშინელია, იმიტომ რომ გადაადგილებაში ქარი ხვდება და არაფერი არ ისმის. მეორე, როცა თვითონ ვცდილობ ამის კომპენსირებას, უარესად ისმის, ამიტომ GoPro-თი დამატებით მიკროფონის გარეშე ექშენის გადაღებისას, ანუ მოძრაობის გადაღებისას, აუდიო ჩაწერას დიდად არ უწევ რეკომენდაციას. რა თქმა უნდა, არსებობს რაღაც დამატებითი გზები, მაგალითად Deadcats, იგივე ფუშფუშა ნაჭერს აკრავენ ხოლმე მიკროფონის ადგილას, როვითომ იმანა ისხლიტოს ეს ქარის ნაკადი, მაგრამ დიდად არ არის ეფექტური ჩემი გამოცდილებით. ეს ჩამონათვალი ძირითადად სულიცვლება და ჩემ შემთხვევაში აი ეს ორი კადრის ჩანაწერი არის ხოლმე ფუნდამენტი, რაზეც მთელი ვიდეო დგას ხოლმე. აუდიო არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა არ ფიქრობთ, რომ ძვირის გადახდით და კარგი აუდიო რეკორდერის ყიდვით თქვენი ხმის პრობლემა მოგვარდება. გადაადგილებაში, როცა ქარი შემოგდის ჩაფხუთში, ან ადგილზეც კი ჩაფხუთში ხმის სწორად ჩაწერა და გასაგებად ჩაწერა არის საკმაოდ რთული. უფრო მეტიც, არც მონტაჟის დროს არის მარტივი ხმის გასწორება, იმიტომ რომ რამოდენიმე სანტიმეტრში უკვე დაკეტილი სივრცე გაქვს და ყუთში რო ჩაყოფ თავს და იქ რო ჩაიწერა აუდიოს, ისე რო აღჟღერდეს ჩაფხუთში გნის ჩანაწერი, ეს ძალიან რთულია. სწორად მონტაჟი და პრაქტიკა არის ძალიან კარგი გამოსავალი და ერთჩემი აზრით ერთადერთი გამოსავალი, რომ მოსმენადი და ადეკვატური გახადოს თქვენი აუდიო ჩაწერი, რომელიც ჩაწერილია მიკროფონით ჩაფხუთ შიგნით. მოკლედ, მეორე რჩევა, ნუ დაელოდებით ძვირადღირებული აპარატურის შეძენას და დაიწყეთ გადაღება იმითი, რაც გაქვთ. ამის იდეალური მაგალითი არის ჰიტა. აი ჰიტა. გამარჯობა, მე ჰიტა ვარ და მე 160 IQ მაქვს. ნუ მიხვდით ალბათ ისეც არის საუბარი. ძალიან დინამიური მონტაჟი აქვს. ძალიან სწორად აქვს განსაზღვრული, ვინ შეიძლება მისი მაყურებელი იყოს ჩემი აზრით. საკმაოდ ბევრი საინტერესო თემა აქვს და ეს ყველაფერი ვიდეოებად იქცევა ერთი ცალი კამერით და ერთი ცალი მიკროფონით.
იქრათ ხმა უნდა ცოტა განათება ძგინდა და ასე შემდეგ, მაგრამ ზუსტად იგივეს გაკეთება დღის შუბზეც არის შესაძლებელი, თუ ფორმატს არ შეცვლი, მაგალითად სიტყვაზე ვამბობ და უკიდურეს შემთხვევაში თქვა თუ სწორ ადგილს შეარჩევ გადასაღებად მიკროფონი შეიძლება არ დაჭირდეს. ეს იმიტომ მოყვევი რომ აგერ ქართულ YouTube-ზეც არის მაგალითი თუ რატო არ უნდა დაელოდო ძვირიანი ტექნიკის ყიდვას. მე არ ვამბობ რომ ყველა ვინც მიკროფონს და კამერას ჩართავს და საუბარს დაიწყებს ამა თუ იმ თემაზე ჰიტასნაირად წარმატებული გახდება იგივე დროში, იმიტომ რომ ჰიტას აქვს რაღაც ისეთი რაც სხვას არ აქვს, გავსი არქი ალბათ ბერმა დაიწყო და დაანება თავი რაღაც პერიოდში. სწორედ ეს არის თავარი იდეა, რომ იპოვო შენ რა გაქვს შენში ისეთი რაც სხვას არ აქვს და რაც დაგეხმარება იმაში რომ გააკეთო არა ჰიტას არქის კოპია, არამედ მსგავსი პრინციპით მინიმალური ტექნოლოგიით, მინიმალური მონტაჟის ცოდნით, მაგრამ შენი ხელწერით გადაღებული ვიდეოები, რომელიც შენს არხს მოუტანს ზრდას და მოგცემს იმის მოტივაციას, რომ ატვირთვიდან ატვირთვამდე არ უცხოდე საკუთარ თავს კითხვას რისთვის ან რატომ ვაკეთებ ამას. ეს კი რა თქმა უნდა არის მაყურებელი, კომენტარები, გამოწერები, ლაიქები. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში უკავშირი იგივე ფიდბექი არის გადამწყვეტი იმისთვის, რომ რაღაც მომენტში დაინახო აზრი ამ ყველაფრის კეთებაში და აი ეს შენი მოტივაცია, რომელიც რა თქმა უნდა რესურსია და ყველანაირი რესურსი ამოწურვადია, არ გაგითავდეს და გეყოს იმისთვის, რომ ვიდეოდან ვიდეომდე აივსო აი ამ მუხტით. რა თქმა უნდა ასევე უმნიშვნელოვანესი არის მონეტიზაცია, რაზეც ალბათ შემდგომ ვიდეოებში ვისაუბრებ, თუნდაც ის რომ ამას ამდენი დრო დაუთმო, ბუნებრივია რომ რაღაც მატერიალური რესურსი გჭირდება, რაც პირდაპირ კავშირში არის აი ამასთან, თუ წერს თუ არასარეთ რამე შენი არქი და როგორ უნდა დაწეროს არქმა დღევანდელი YouTube-ის კონტრაქტის თანახმად. რა მაგარი ხალხია, როგორ მიყვარს როცა მცნობთ და როცა მესალმებით. ვერაფრით ვერ წარმოვიდგენდი, რომ წელს კიდე დამჭირდებოდა აი წყალგაუნტარი ხელთათმანის ჩაცმა. და გაკვეთილი მეორე, თუ 20-30 ვიდეო უკვე ატვირთე და ატყობ, რომ რაღაც მიმართულება ვიდეოების უფრო მეტ ინტერესი წვევს და მეტი ნახვები აქვს, დადებ სონი ამ მიმართულებაზე და უფრო მეტი ეგეთი ეპიზოდი გადაიღე და ზუსტად ის ადრო, როცა შეგიძლია განათებაზე, კამერაზე, მიკროფონზე, თუნდაც მცირე ინვესტიცია გააკეთო და განავითარო შენი ხარისხი, დახვეწო შენი ხარისხი. ასევე ზღვამასალა online YouTube-ზე, სადაც შეგიძლია ნებისმიერი სამონტაჟო პროგრამის სწავლა პროფესიონალურ დონეზე და ეს მასალა რაც თავარია უფასოა. ასე რომ, უნდა ელოდებით თოვლის ბაბუს ან იბერიის გარწყინებას, გადაიღეთ იმით რაც გაქვთ და ის რაც შეგიძლიათ, დაწერეთ ყველა კითხვა რაც გაქვთ კომენტარებში, მე ჩემი მხრივ მაქსიმალურად შევეცდები რომ ამომწურავი პასუხი გაქცეთ ყველაფერზე. უსაფრთხოება უპირველეს ყოვლისა, შევხვდებით ხვალ ამავე არხზე, დროებით.